მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ჩემო მაგრებო და ჯიგრებო. აი ხა გადაყავს ძაღლები ერთი საკვებიდან მეორე საკვებზე. ანუ ძველ საკვებს უმატებთ ცოცოტა ახალ საკვებს. საკვებს ძალიან აქებენ, არ ვიტყვი ფირმას, სანამ შევაქებ და სანამ რამეს ვიტყვი ამ საკვებზე, მინდა გავასინჯო ძაღლებს, ვაჭამო და ნახო თუ რა შედეგს გამოიღებს. რა თქმა უნდა, ეს ერთი კვებით ამას ვერ გავიგებთ, ამიტომ რამოდენიმე ტომარა შევიძინეთ და დავსვათ დაახლოებით ერთი თვის მანძილზე სხვა საკვებზე. ეხა გაჩვენებთ ჩვენ პატარა ლეკვებს, აფინასი და ხოდასი. ეხა ხელში თასი, რომელიც მიჭერია, ეს პატარა ყავისფერი საკვები, რასაც ხედავთ, რაც ურევია, ის არის ახალი. ანუ ძველს ვაჭმევ და ახალს უმატებ, რომ ნელ-ნელა გადავიყვანო ახალ საკვებზე. ბურთები. ბურთები, წავო, წამო, წამო, წამო. აქარი, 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 აქარი. აქარი, აქარი. ობა. ეცით. ეცით, ეცით, ეცით. აბა თათებით საძრები. მეგობრებო, ლეკვები იყიდება. ლეკვები არიან თქვენ ახევრის. ესე იგი, ყავს დარჩენილი ორი ხვადი და ოთხი ძუ. არიან ნუსხით. მამა არის საქართველოს ჩემპიონი, ჯუნიორ ჩემპიონი. დედა არის რონი შვილი. რონი ყველამ ვიცით, არის საქართველოს ჩემპიონი 2020 წელი. აი ესეთი ლამაზი და სხვილი ლეკვები გამოგვივიდა. აღწერაში იქნება ჩვენი WhatsApp-ის საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. შეგიძლიათ მოგწეროთ და დეტალებზე ვისაუბროთ. ესე იგი, ძუების ფასი იწყება $350-დან. ხვადების ფასი $450-დან. კუდით რომლებიც არიან, ესენი არიან ხვადები, უკუდოები, ძუები. თათი, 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 თათი. ჭამენ მშვენივრად. რასაც ზისყრიან, ეხა აფინას შემოუშვებ და დაულაგებს. სუნაგია. კომენტარებში არ მომწეროთ თუ რატო ვაჭმევ ერთ ჯამში. ცოტა უჭირთ საჭველთა მისვლა, ეს სპეციალურად, იმიტომ რომ როცა მეტი თავისუფლება აქვთ, მერე იწყებენ ყლაპვას და ესე უწევთ ყველას ცოტა ჩალიჩი და პირში არ იგუბებენ ხოლმე გიჟებივით საჭმელს. თორე ეხა ორ ჯამში რო გამეყო, დაიწყებდნენ ყლაპვას და ეხა არ აქვთ იმის საშუალება, რომ ესე თავისუფლად ყლაპონ საკვები. უწეთ ჩალიჩი ბრძოლა.
Ai, cargi, cargi gogo. Tchunela cali. Ai, ciuci ani gogo. Lecuvi arian, ce azi da mușoare bulevi? Da, acum ce rati găgete buli. Mă gândesc la mazi hodia. E sucat cata. Izu, afinaz da emgoaneva, de da sa gaus magrat. E sucat cata. Chodinio, badara. Argit me govreb, amit dagemši dobebit, carmatebe bi golas, momoval shekhvedramde, didi maloba gverčit gomistvis, da laikebistvis da arxis gamoceristis. Aba droebit.